through და ადამიანური კაპიტალი ბიზნესის დასაცებად ან გასაუმჯობესებლად როგორ დავეფхлоთ ფულის კეთების ნამდვილ ხელნაებას რადიო იმედის ეთერშია ბიზნესი თურნიკე გურულთან ერთად ასკვეთეთ, მოგესალმებით. დღეს სამშაბათია და სამშაბათობით ჩვენ საუბრობთ ხოლმე ბიზნესზე, რადიო იმედის ეთერში. ჩვენ არამატოდ გვიზმეთ, არამატოდ გვიყურებთ კიდე ჩვენს Facebook-ის გვერდზე, ასევე როგორც პორტალებზე იმედი.ge და myvideo.ge, ასევე მარკეტის aipe ტელევიზიის 33 არხზე. მე დღეს არ მეკულებ ბიზნესი, რომელსაც არ იყოს online, <imitation> რომელსაც არ კონდეს თავისი social media არ იწებნებოდეს Google-ში და არ იყოს უბრალოდ online პლატფორმებზე წარმოდგენილი. ასეთი ბიზნესი დღეს მე არ მეკულებ და სწორედ ამიტომ დღეს ვიფიქრე, რომ ძალიან საინტერესო იქნება. რომ გვეყი სტუდია შეストმნათ. ესეთი ადამიანი ვინც აა გვესაუბრებოდა ონლაინ სერცოში რეკლამასთან დაკავშირებით და ირაკლი კვეკეცია ასეთი რომელიც ხახავთ Edmixer Advertising-ის დირექტორი საქართველოსა და აზერბაიჯანში ირაკლი მოგესამებით. ა სალამი თორნიკე პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. ა რახ შეხება ონლაინ ბიზნეს უპირველესად ციფრულ მარკეტი მარკეტინგს თავისთავად საერთერესო რადგან როგორც აღნიშნა არ გვეგულება ბიზნესი რომელიც არის ყოს ონლაინ წარმოადგენს და ციფრი დღე აა ციფრული რეკლამა იქნა აღთენ صوب უმეტად დომინირებას ნებისმიერ სხვა რეკლამას შედარებით. თქო ეხეთ მეტად, თუნდაც რო ჩავთვალოთ ახლა, როგორცაც მე ვიმდივართ ქუჩაში და ხედავთ ბილბორდებს, დათვალ შესაძლებელია რამდენი ადამიანმა ნახა, ან უყურებ ტელევიზიას, მეც აკლებ დათვალტია, მაგრამ სიზუსტე აკაც კითხვის ნიშნებში ქეშ დგას. თუნდაც ახლა რო რადიოში ვარ, აა რამდენი ადამიანის მისმენს ძალიან რთულია, მაგრამ თუნდაც იმას, როგორცაც ვამბდი რო ჩვენ Facebook-ზე გიყურებენ და თან API-ს ნახვა რამდენ ადამიანს ვიყურა რა კატეგორიის ადამიანს ვიყურეს და ასე რომ ეს ძალიან ადვილია. ზოგადად დაიწყოთ იმით, როგორ შეიძლება შეიცვალა ზოგადად სა реклаმო ინდუსტრია ბოლო პერიოდის განმავლობაში და როგორ შეცვალა ჩვენ მაგ მობილურმა ტელეფონებმა როგორ შეცვალა ზოგადად ინტერნეტმა სა реклаმო ინდუსტრია ა ზოგადად დავიწყებ რომ ერთერთი ალბათ პირველი გარდატეხა იყო რომ შესაძ შეიძლება იყოს სოციალური მედია ქსელები. მოხერხებული თავ მიყვარს კონკრეტულად ერთ ქსელში და შესაძ გამისრათ ა მითაჭული გახდნენ ამ კონკრეტული ქსელის მიმართ. ამან განაპირობა ის რომ დამატებით შეიძლება იყოს აპლიკაციებად, რადგანაც უფრო mobile smartphone-ებით გამოყენებასთან ერთად შეიძლება საჭიროებო გარმხარ იყოს უფრო კომპაქტური რაღაც კონონოდა დამატებით მეტი device-ებითაც შეიძლება შეიძლება კონკრეტული აპლიკაციები. ამ mobile-ის შესაძლებობა მოიცა ის რომ ნებისმე რეკლამა იქნება თუ სხვადასხვა dev tools show the placement ga gvekhata upro mobile oriented upro user experience oriented anu usersze a morkebuli titheul reklama amis erteti magalitia ro uke ავტომატურად სოციალურ მედიაებში და ავტომატურად ყולה ეძყობა ვიდეო კონტენტზე. იმიტომ რომ ადამიანებს წერა და კითხვა ძალიან ეზარებათ. ჩვენ ნახეთ განსაკუთრებულ საქართველოში, ყველა პერიოდში, წაკითხული შინაარსის გააზრებასთან დაკავშირებით რა ამბები იყო და ზოგადად ჩვენს სოფლიოში ტრენდი არის ის ისმის რომ ადამიანებს წაკითხვა ძალიან ძალიან ეზარებათ. და მეორეა წაკითხული შემდგომ შინა то асъвсем так. Да я. თუ ჩვენ დავაკვირდებით, თქვენ საქართველოსში Google-ის წარმოადგენთ ამ იმმართველებდით. თუ ჩვენ დავაკვირდებით ბოლო პერიოდს, როგორ შეიცვალა ზოგადად ქართული ბიზნესის ინტერესი Google-ის მიმართ და ამ პროდუქტების მიმართ. აა კი, ადმინისტრები წარმოადგენს აღმოსავლეთ ევროპაში Google-ის პროდუქტების ოფიციალური სელერია. აა ჩვენ, ასე ვთქვათ, დავნერგეთ Google-ის მთავარი პროდუქტი, რომელიც არის ა დისპლეი ინტ ვიდეოს 360 რომელიც მე შევობით ადვერტაიზერებს შეიძლება თქო შეუძლიათ ქართულად განათავსონ ნებისმიერი საბანერო თუ ვიდეო რეკლამა Google-ში. აქამდე Google-ს არ აქვს ქართულიენის საპორტი, ასე ვთქვათ, და შესაბამისად ადვერტაიზერები ვერ უშობდნენ ქართულენას ვერს საბანერო რეკლამას, ვერს ვიდეო რეკლამას და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ნიშა იყო აუთვისებელი. ჩვენ მას შემდეგ რაც შემოვიტანეთ ეს დისპლეი ვიდეოს 360, ფაქტობრივად ყველა ადვერტაიზერმა დაიწყო მისი გამოყენება და ფაქტობრივად რაცაც ხედავთ, რაც კი ქართულ ონლაინ სივრცეში აა quella reklama gadis display video 360-ით. Daumatep imasro search ads-s kalkul problemobebi iqo, imetoro kartulad ფაქტობრივად Google-სით შეუძლებელია იყო ქართულენოვანი Search Ads-ის გაშვება, ყოველაც გიწევდა რომ რაღაც ლათინური ასოებით აეკრიფათ კონკრეტული ტექსტები და ამის შემდეგ ეს პრობლემაც გადაიჭრა Search Ads 360-ით და უკვე ქართულად ვერთაიზერებს შეუძლიათ რომ Search Ads 360-ით გაუშვან ქართულენოვანი რეკლამა Google-ის საცებო სისტემაში. აა ალბათ مشობა არ აქვს რა ტიპის ბიზნესი მაქვს Google-მა თუ არც ის რომ ეს ბიზნესი მაქვს შეუძლია am business კონტეს 13-ის წარმოდება. დასმო უნდა კი ამასთან მნიშვნელოვანია SEO ოპტიმიზაციაც რას გულისხმობს იმას რომ ავტომატურად რიჩება და იყოს თქვენი საიტი გარდა რეკლამისა ამასთანავე საიტი უნდა იყოს კონსტრუქტირებული რომ მარტივად იყოს Google-ის აღსაქმელი თუ რა კონტექსტი გიદેვს შენით ამისთვის არსებობ ცალკეული SEO სპეციალისტები რომლების თქვენს ასე ვთქვათ მოდიფიკაციას უკეთებენ თქვენს საიტს მოდიფიკაციას უკეთებენ რომ მარტივად აიgitხოს Google-მა თქვენი საიტი და ტოპ ავტომატურად როდესაც user-ები ეძებს კონკრეტულ იქნება სიტყვას თუ ფრაზას ავტომატურად თავში მოხდეთ საძიებო სისტემაში. დიახ, რაღაც ტიპის კომპანიები ალბათ რომებს ყველაზე მეტად იყენებენ ხოლმე რეკლამის განთავსებას რაინდუსტრიებია, დღეს ის ვინც ყველაზე მეტად იყენებს რეკლამას სივრცეს Google-ში. ჩვენი დაკვირვებით არის ძირითადად retail-ი. და ამასთანავე უკვე მოცნევი პოზიციაზე გამოდის ઈ-კომერციც. საქართველოში უკვე რამდენიმე ઈ-კომერც პლატფორმა ასე ვთქვათ დაფუნდა, ვითარდება და დიდი პერსპექტივები აქვს და აქტიურად შეიძლება ნუკვე ઈ-კომერცების, რადგანაც თავიდანვე დიჯიტალიზირებულია როგორც რეკლამა და ასევე მათი პლატფორმაც. შესაძლებელია თითეული მეტრიკის გაზომვა, იქნება ეს შესყიდვის გაზომვა, რადგანაც თითეული შესყიდვა რადგანაც თითეული კლიკი, რადგანაც ჩვენებების რაოდენობა და ასე შემდეგ. მაგრამ უფრო დომინანტურია დომინანტური ბიუჯეტი უჭირო ძირთა रिटეილ კომპანიებს. და zertata da saertashoriso brandebs. Ratganitsi isini saertashoriso bazridan, saertashoriso gambazis gamotselobas sakartveloshine ergam. Ki, ikvi ari ragas gamotselobas saertshorze bazrebs da modifikatsias uketeben titheuli svats svat bazrebs. Ram statistika khvar ar sabs efektiianobastan da gavshevevit. ა ჩვენი გაზომებით ფაქტობრივად ამიტომ თავი წყი თავიდან საუბარი რომ ვიდეო რეკლამირება ეצლება ყველაზე კარგ შედექს სხვა ტიპის რეკლამასთან შედარებით უფრო მაღალი აქვს ასე თქვა ციტია რაც გულისხმობს რომ მეტია კლიკებადობა ამ კონკრეტულ ვიდეო რეკლამაზე უფრო მეტია ნებისმიერი სახის დანახარჯი უფრო ნაკლებია ვიდრე სხვა სახის რეკლამასთან შედარებით А витами рекомендация имас мен ჩვენ guise mes exado da patra tu didi biznesi aks esis romsats ragats tipis produktis reklama ase bimushavt aotsebot miuchet qura dga ro mes video kontent eti da aotslebat unda ikos mobile orientit itimoto ro fakto privat tele ekosistema gadae tso mobile orientit edebze ratgana ratses men nakhlovda exa periodi chunakhlovda ertarte e-commerce is shemosles romeli device na khteboda shemosla da qolasemeti da khovts 50% და ხან მეღებდა 70-დან 90%-ამდე მეღებდა მობილური ტელეფონით, იმიტომ რომ როგორც ჩანს დღეს მობილური ინტერნეტი უფრო მეტ ისვის ხელმისაწვდომია და უფრო მოქნილია მობილური ტელეფონით. კი ტელეფონით თავისთავად გვყავ გამრამდენიმე აპლიკაციები, რომელიც შეგვიძლია როგორც ვებიდან შევიდეთ მობილურიდან, ანუ შეგვიძლია აპლიკაციიდანაც შევიდეთ და ამიტომ უფრო რავალფეროვანი რეკლამის ფორმატებია მობილურში ინტეგრირებული ვიდრე კონკრეტულად ვებში. და ამ სანტებო სისტემებიზე ვისაუბრეთ შევეხეთ ამას. მე მქონდა რამდენიმე დღის წინ ერთ-ერთი ინდუსტრიის წარმომადგენთან შეხვედრა, თითქოს 13-ის სფეროსთან და მათ არ მქონდათ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ შესაძლებელია რომ Google-ით ვიღაცა მოგაგნოს და შენი სერვისი ისარგებლოს და ძერ ფიქრობთ საქართველოს ეს ბაზარი ძალიან გამართრებელი არ არის და აი ხარ რაღაცა ჩანასახოვანე ეტაპზე ვარ თქვა თუ არა. კი, ეგ ცალკე ასე ვთქვათ ბაზის პრობლემა გვაქვს, რომ პიროფიტად საკუთარი ორგანიზაციის პინები არ გვაქვს დასმული გუგლებში და არ არის ჩვენი ორგანიზაცია ოფიციალურად რეგისტრირებული გუგლში, რომ შეიძლება users კონკრეტული რაღაცა შეფასება დაგვიწეროს, განა ხარ რაღაცა კონკრეტული რეკომენდაცია გასცეს და ასე შემდეგ. მაგრამ დემენდ მარტივია ეს, მინც ჩვენ გვისმეს ხედა აქვს პატარა ბიზნესი პიროფიტად, აქვს პატარა შეძება მქონდეს რაღაცა პატარა კაფე შეძება მქონდეს, ერთი ჯიხური ამ მქონდეს. აავტო სამბレც რა რაღაცა რამდენად მარტივია ამ პინის დასმარო ბუთხერც ჩვენ სათქო მარტივია შეერთო შორის ამასთანავე უკვე რადგან டிჯიტალ ერა შევართ, არსებობს უამრავი ვიდეო, როგორც უფასო ასე ფასიანი, YouTube-ზეც თუნდაც სხვა სხვა სხვადასხვა პლატფორმებზე, სადაც შეგიძლიათ რომ მარტივადსა და ახლობიტ რაღაც 10 წუთიან ვიდეოს უყუროთ და თავადვე გააკეთოთ ეკონკრეტულად თქვენ თქვენ თვითონ, ანუ შეგიძლიათ ამატები დაიქირავოთ იყოს კონკრეტული სპეციალისტი, რომელიც პირობითად გააუთხორა 3-დე ობიექტი და კიდევ თუ 200-ი ობიექტი დაიტანოს სხვადასხვა მისამართებზე Google-ის Google Maps-ზე, შეგიძლიათ რომ კონკრეტული სპეციალისტი დაიქირავოთ და ის შეძლებს მარტივად რომ 200-ვე თქვენი ობიექტი დაიტანოს კონკრეტულ Google Maps-ზე. თერ ამ და ასევე აქვს თورا იმას მნიშვნელობა, რამდენად ხშირა ძიებადია ეს კომპანია იმისათვის, რომ რაღაც ეტაპზე მეરે Google-მა თვითონ თავისი ლოგიკით მიირჩიოს ეს კომპანია. კი, თავისთავად ასევე განმაპირობებელი ერთ-ერთი რადგან გირჩიოთ არის იმის რომ კონდენსატ შეიძლება მეტადებითი რევიუ, იმიტომ რომ არჩევს იმის მიხედვით თუ პირველად არჩევს რომელი ლოკაციას თქვენ ლოკაციასაც ყველაზე ახლოს, ამიტომ თუ გვაქვს გამუდმებით პირობი და ფილიალი, უნجبესე რომ ყოლა დავით დავითანოთ Google-ს ზე, ვინაიდან მოხდა რაღაცა ეცებს, ავტომატურად ამოუგდება უახლოესი ფილიალს. შესაბამისად მნიშვნელოვანია ის რო, რომ შეიძლება კონდეს დამეტი დადებითი review-ო, Google-მა რეკომენდაცია გაუწიოს ჩვენს ფილიალს, ასე ვთქვათ. დიახ და ან ამ და ამdotnet მნიშვნელოვანია ამ რევიუების მართვა ზოგადად. იმიტომ რომ მე მქონია განაცხადა რომ შეხვედრა კომპანიებს, რომლებიც არ მართავენ ამ რევიუებს და მათ ეს <li> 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 კეთ ძალიან მნიშვნელოვანია თუნდაც როდესაც ერთი იუზერი წერს კონკრეტული რაღაცა პროდუქტად იქნება შეიძლება ნეგატიური კომენტარი და ამ შემთხვევაში როდესაც სხვა იუზერი შემოდის და კითხულობს რა კიდე გაეცნო როგორი კომპანიაა სადაც მედი ხარ პროდუქტად შეთს მიშლოვანია იცოდე კომპანიას რა ფიდბექი ჰქონდა როგორ კავშირი ჰქონდა კონკრეტულ შეფასებაზე ამიტომ მე პირადად ყოველთვის ამოცვი ფხოლმე რაღაცასაც მედიوار იქნება ეს რესტორანი კაფე თუ სხვა და სხვა ორგანიზაცია თუ რა შეფასება აქვს განსაკუთრებით თუ როცა საზварგარე თვართ ყველა ამოცმს ავარავოთ რაღაცა რომ კაფეში წავიდეთ რომ რესტორანში და ვიდეთ და უყუროთ პირველ რიგში რევევებს როგორი შესაძლებლობა აქვს მომხარავდეს ფხრიდან და მამ თქედავთ რომ აკვირდებით როგორი როგორია უკვე კავშირი კონკრეტულ პიროვნיתად რაღაც საჩივარზე და ასე შემდეგ რა იგივე ეხება სასტუმროებსაც პიროვნיתად რომ საჩივარი აუცილებლად იქნება და ეს არნიშნავს იმას რომ საჩივარი არის ცუდი განსაკუთრად არის შესაძლებობა იმის რომ რაღაცა გამოასწორო და რაღაცა უფრო კარგად გააკეთა და ამიტომ თວ່າ ასეთი კუთხით იქნება მგონი არა რაც შეიძლება საქართველოს შემოსლებსdirtadat ათგილობრივი მარკეტინგით დილომენტო ამის სტატისტიკა თუ გააკეთთ გუგლში განთავსებული რეკლამის ეფექტიანობასთან დაკავშირებით ათგილობრივი ბაზარს უпроმედათ მოქმედებს უпроმედათ მოქმედებს ეს უცხოურ ბაზრებზე რომ საქმე თოთი არის ან დაინტერესებული ტურისტებზე თუ როგორია ეს შესაძლებლობა. აა ასე ვთქვათ Google-ის აპდეიტების მხრივ საქართველო ასე ვთქვათ არ არის მოწნევა ქვეყანა იმ მხრივ რო ჯერჯერობით კონკრეტულ Google-ის რაღაც აპდეიტები ტესტება უფრო დიდ ბაზრებზე, პირიქით აა Google-ს რაღაც აპდეიტს უშვებს პირიქით ინგლისში, ან ავსტრალიაში, ან ამერიკის ბაზრებზე და მე მე მოდის გარკვეხის მე ჩვენთან. ამიტომ რაღაც რეკლამები თუნდაც ჯერ Netflix-ების ჩაეშშვა კონკრეტულ ბაზრებზე ჯერჯერობით არ არის ჩვენთან და ველოდები ჩვენც რო შეიძლება მალე შემოვიდეს Netflix-ის რეკლამა. განთავსებები, ამიტომ რაღაც კონკრეტული სიახლეები გარკვეულწილად დრო საჭიროებს, რომ ჩვენ ამდე ასე ვთქვათ მოვიდეთ. ა დიახ თუნდაც ის რომ დღეს TikTok-თან დაკავშირები ხო ხო TikTok რეკლამა არ გვაქვს საქართველოსში იმიტომ რომ ხო დღეს ფიზიკურად არ გვაქვს საქართველოსში TikTok რეკლამა მაგრამ მე ვფიქრობ რომ ძალიან ეფექტიანი იქნება იმიტომ რომ საქართველოდან ძალიან ბევრი მომხმარებელია და რეგისტრირებული TikTok-სა და ყოველდღურად ასეულობით ათას მომხმარებელი უყურებს TikTok-ს მაგრამ ფიზიკურად არ შეგვიძლია რეკლამის კონტრაქტი ხო გასამშენებლურເຈრჯერობით საქართველოსა არ არის ფაქტობრივად იმ თვის რაღაც მასშტაბების რომ TikTok-ში საინტერესო იყოს ამ ეტაპზე თქვენ ასე ვთქვათ მუშაობთ აზერბაიჯანში და რაგას ხართულ ბაზარსა და აზერბაიჯანის ბაზარშორს ა არის კულტურული შეაფობები, თუმცა ასე ვთქვათ პრობლემებით კავკასია ერთ პრობლემებში ვართ. ასე ვთქვათ, იმიტომ რომ არც ქართულენას ასაპორტებს, არც აზერბაიჯანულ შესაბამისად, მოთხოვნა იყო იგივე პროდუქტებზე, რა ჩვენ აქ დავნერგეთ და ამიტომ აზერბაიჯანული ბაზარი ასე ვთქვათ მარტივად გადაეწყო კონკრეტული ჩვენი პროდუქტებზე, რომელიც აქ უკვე ადაპტაცია გავუკეთეთ. ნამდვილად ანუ თ ქართულ პროდუქტ, საქართველოს რაღაცა ტიპის პროგრესულია მიმართულებით, რომ რა თქმა უნდა საქართველოს ენერგებდა მე რამას კი კი ასოქენის ზუსტად ერთ ჯერო პითავენკე საქართველოსში გავავრცელებს ფაქტო პრიват აა ყველა დიდ კომპანიასა და სააგენტოში იყენებენ ჩვენს მენ დანერგილ აა ტექნოლოგიებს და ახლა უკვე გადავედით აზერბაიჯან აზერბაიჯანულ ბაზარზე ყავს უკვე რამდენიმე საერთაშორისო სააგენტო რომელიც ჩვენი მომხარებელი და ასევე გეკვამთ რომ მარტო ფაქტო ვარ განვითარდეთ და გავფართოვდეთ როგორც ახლა от тех э-э радше хება картул вебсајტებს მე ვიცი რომ თქვენ ასე э адმინქსერის э პარკებში ე 4-ის პარკებში картულ საიტებზედაც ანთავებს რეკლამას რომელია ეს საიტები და ვის მიხედვით ხდება ხო მე ამ საიტების შერჩევა а-а კი दाखલોებით 60-მდე ქართული საიტი გვაქვს ვგოთ адმინქსერო გავყვოთ ორი სახის ტექნოლოგიების სოციალურ ბაზარს პირველი გლობალური ა-а პლატფორმები როგორც არის Google-ის პლატფორმა Viber-ის ესメッセージები რაღაც ერთ შედეგიტაც ამდენ და მეორე გვაქვს აა ლოკალური საიტები ლოკალურ საიტებს გულისხმობთ რო ვიყენებთ ჩვენს ტექნოლოგიებს Admixer Traders-ს შეძეხით ამ ტექნოლოგიას რომ ის მოშოვავით იმართება სხვადასხვა ქართულ საიტზე, საბანერო და ვიდეო რეკლამა. ეგეთ საიტები არის პირობითად ONGBMG რუსთავი 2 Tabula Fortuna და ასე. აა იმედიც მგონი აღარ მახსოვს რა და არი თუ არ უნდა გადა, ამიტომ ძალიან დეტალისტიკოა საიტების და მისრულება ხოლმე, ანუ გააჩნია ეს როგორ ასე შემდეგ. დიახ. აა და თქვენ დაკავებული ბიზნესისთვის ამიტომ ეფექტიანი იმართულებს კარტო საიტებზე ინფორმაციის განთავსება და როგორი და მეორე შეკეთ ხე იქნება როგორი ტიპის რეკლამის განთავსება ხდება შინაარსობრივად მნიშვნელოვანია სააქციო მომხმარებელი ყურადღებას ა ბიზნესები აქტიურად იყენებენ იმიტომ რომ ფაქტობრივად ერთად მოთხოვნად თხოლმე აი ესე საიტებს რომელსაც საკთავის ესე ვთქვათ გუდვილი რაღაც რაღაც შეიძლება ნიშური საიტებს განსაკუთრებულად ღებას აქცევენ პირობითად კონკრეტულად ხალებსე გათული კონკრეტულ საიტებს კონკრეტულად პირობითად კარტობის საიტებს და ამას შემდეგ ანუ თითეულ ცდილობენ ბიზნესები რომ აქტიურად მოერგონ კონკრეტული საიტის სპეციფიკას და მის აუდიტორიას და შესაბამისად მისი ბანერები განათავსონ თუ ვიდეო იქნება კონკრეტულ საიტზე ა ასევე კარგი ამბავი და ამავე დროს დაიწყეთ ერთი რა აქტიურობა დაიწყეთ უკვე Padra Media Holding-თანაც ინტეგრაცია და კულტურმის საიტებს ამატებთ ჩვენს ეკოსისტემაში და ფაქტობრივად მოვიწავთ სრულ საქართველოს საიტებს. და როგორც ამის ეფექტიანობა საერთშე ხება, რა კონტენტი არის ხომ შეიძლება საინტერესო. მე მივხვდი თ ის რომ ვიდეო კონტენტი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ შინ არსობრივად რა უნდა იყოს ესეთი, რომელიც ბიზნეს ყოველგვარ შე მეტად წარადგენა. ა ზერთადაც უფრო ცდილობენ ბიზნესები რომ एडमिकსერსა აკვაცუნდრავალხრივ ფუნქციონალი, რასაც მეძახით ჩვენ एडमिकს კრეატივს ეს არის განსხვავებული არასტანდარტული ტიპის რეკლამები. შეგვიძლია რაღაც კონკრეტული არასეზახი არასტანდარტული. არასტანდარტული შეგვიძლია პირობითად რაღაც დავაჭუდკობი პიერიალებს პირობითად და 6x web-შიდან რაღაც სხვა სხვა რეკლამა იყოს, ან დავაკლიკოთ რაღაც თო მთლიან ეკრანზე გაიშალოს სხვადასხვა რაღაცა, რა ვიცი პირობითად მანქანა მოзраობს შემოგვიდეს მონიტორზე მანქანა პირობითად მოვბ. ანუ რაღაც სხვადასხვა ნებისმიერი custom creative-ის გაკეთება შეგვიძლია, რომელიც იქნება რაღაცა ვაუ ეფექტის მომხარებელიც თუ არასტანდარტული ბანერი და ვიდეო. და და შეიმოსებათ რა ზა ორიენტირება არ ხამოთ რა უყევს შესაძაც უკითხავდეს საქართველოს შესახებ ყველაზე ეფექტიანი მაინც ფასე ორიენტირებული ტიპებია საკამერა როდესაც პროდუქტსა ფასს კი თავისთავად კი აქტიურაც ძლებები კონკრეტული აქციის კონკრეტული კონკრეტული მოკლევადიანი აქციის ბანერები იყოს განთავსებული რომ პირობითად რაღაცა iPhone-ზე გვაქვს რაღაც განსაკუთრებული ფასი და iPhone-ზე ერთთავაზოთ განსაკუთრებული ფასი მაგრამ ყოველთვის და შეიძლება მეც კალაგებინოთ რომ ბოლო-ჩვენ გაიქფასე და შეസംმზაც უprova iPhone-ის მომართულება კე ანუ target-ებებ რა თქმა უნდა სპეციფიკური ვინც ეფს target-ებთ, რომ კონკრეტულად ეფლის device-ებზე განთავისუფლოთ, ან კონკრეტულად mac-ის device-ებზე განთავისუფლოთ კონკრეტული რეკლამა. Google-ს ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მომენტი ამისათვის არის ის, რომ Google ახდენს მონაცემების შეგროვებას. გუგმა იchitz სადმიმყოფები მე ვისთან ერთად ვარ რა მომწონს რა ვეწებ და რა საკებს ამდა ხდება ამvarphiის გათვალისწინება რეკლამისთვის და რეკლამის ეფექტიანობისთვის იმიტომ რომ თუ გუგმა იchitz მე სადმიმყოფები სად გადავადგებდი რა მოწებნე რა შეტომრო ხოლმე სად ვწხოვრო სად ვიხდი რა საკეთებებ ეგ თუvarphiი იchitz ფსამსაც ჩემი მანიპულირებადი მე ძალიან მარტივია და ჩემი მოხსება ძალიან მარტივია. კი ბატონო. ანუ როგავს გავყოთ ქართულ ლოკალურ საიტებზე დიდი ტარგეტერების ფუნქციონალი არ გვაქვს. მე ნაიდონ რაღაც ქართულ ასე ვქოთ პირდაპირ აღებული data არის ცებო ქართულ საიტების. მე ნაიтенаსარი ყითება Google-ის პლატფორმასთან მეორე მხარეს რომელიც არის Google-ის პლატფორმები TV 360-pivot-ად ეგ ვაკ ტარგეტირების სრული ფუნქციონალი იქნება ეს ინტერესებით, კატეგორიებით pivot-ად შეგვიძლია კონკრეტული საიტის რეტარგეტირება გავაკეთოთ, ან კონკრეტული საიტიდან pivot-ად კონკრეტული კטეგების რეტარგეტირება, კონკრეტული პროდუქტების რეტარგეტირება და ამავდროულად რეტარგეტირება Google-ის მორო pivot-ად თქვენ შემოხვიდეთ საიტიდან, ნახეთ კონკრეტული პროდუქტები და ჩვენ შეგვიძლია ეს კონკრეტული პროდუქტები გავაგზავნოთ უკან უკან ბანერებად სხვადასხვა საიტზე. მე შეიძლება მე შევიდე pivot-ად BBC საიტზე და ა ტექნოლოგით ვახობების საიტზე იმის რეკლამა თუ რაც ო პირობითად ეგეც პირობითად სხვა საი-კომერც სાઇტებიდან ხეთ რაღაც კონკრეტული პროდუქტები თქვენთვის საინტერესო და შემდგომ ეს PPC საიტებიდან გამოყვება პირდაპირ ეს კონკრეტული თქვენთვის საინტერესო პროდუქტები ავტომატურად ასევე სხვა სხვა ტაბებს შორის ეძებს თქვენ ინტერესებში თვალესწნებს სხვა სხვა ტაბებს შორის როგორ კონტენტს უყურებთ რაც ის ხულობთ და ამ შემთხვევაში თქვენ პროფილს ქმნის ერთ ყურად რომ ტარგეტირებაში შემდგომ გაითვალისწინებს რომ თუ რაღაცა მაინტერესებს ის პროდუქტი მაჩვენოს და თუ რაღაცა ტიპის ძჩევა მაქვს სამამხმარებლო აი ამ სამხმარებლო ხო პირობითად უძრავი ქონების თუ ეძებთ, რა გუგლის შემთხვევაში დაчерჭეთ რომ სურს ახლის კეთება, შეთქომ ავტომატურად გიണ്ടാთ მეტაზე, გიണ്ടാთ Google-ის ბანერებსზე ყველა ავტომატურად შეხვდებათ უძრავი ქონების ბანერები. და ავტომატურად ეს უძრავი ქონების ბანერები გამყვება იქამდე სანამ მე სხვა რამე ალტერნატივის ძებნა საერთ დავაწერობ და Google-ი არ მიხდება რომ ეს უბრალოდ ისე მოუძებნია და არ ხო ითვლის pattern-ის, pattern-ის ითვლის თუ კორექციო მომხარებელი და შეთქომ თელე ასე თქვა მუღამი ის არის target რომ ზუსტად კონკრეტულ სეგმენტზე გახვიდე, რომელიც შენს პროდუქტს აინტერესებს. და რა გობობთ? დაარქეტირება იმეილი საშუალებით, იმიტომ რომ ჩვენ ვცითო, რომ Google-ის პროდუქტია Gmail-იც და შესაბამისად ტექსტები, რომელსაც მად ვწert, ტექსტებს, რომელსაც რომლითაც ვწtildeობთ ა ცოტა სპეციალური ურთიერთობა დავამყაროთ ჩვენს პარტნიორებთან და არა მარტო პარტნიორებთან ის თემაც Google-ისთვის სწნვია, იმიტომ რომ მას აქვს მონაცემი, მე ვის გავგზავნე, რა გავგზავნე, რა შეკითხვა, რა ტექსტი და ასე შემდეგ. ა ერთგვარი placement-ი TV3-ს ამას ამონში რაც გვაქვსა ეს არის Gmail-ის placement-ი. და შეიძლება რომ აი კონკრეტულად ახსნეიტია, აი შეიძლება გინახოთ კიდე რომ Gmail-ზე მოდის რაღაც კონკრეტულად სპონსორდა წერია და როგახან მთლიანად ის კონკრეტულად რეკლამო ნიუსლეტერები ხდებოდათ. კონკრეტულ შეკრეტეთეთაც, ხო, და ამასთანავე და კონკრეტები კიდე email marketing-ზეც chalc'e, რომელიც ასე ვთქვათ მნიშვნელოვანია გასაკუთრებით e-commerce-ისთვის, იმიტომ რომ შეიძლება რენდომას ასე ვთქვათ მოსული email-ი არ იყოს, საერთოდ მნიშვნელოვანი, მაგრამდესაც e-commerce-ი იყენებს ამას საერთოდ კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რადგანაც მე როგორც შეიძლება რამ შეიძლება რამდენიმე პროდუქტი ვნახე კალათაში ჩავაგდე და შემდეგ ამით მახსენებ, რომ არ დაგავიწყდეს კონკრეტული პროდუქტების შე скиდა ან ფავორიტებში თუ მაქვს რაი ამ კონკრეტული პროდუქტების აქციები, აქციებია და როულად შეიძლება და ასე შემდეგ. ყველაზე ეფექტური ა ჩვენი გამოცდილებით არის ઈ-કોમર્સის შემთხვევაში ઈમેલ მარკეტინგი. დღეს რამდენი ადამიანია დარეგისტრირებული დაახლოებით Google-ის პლატფორმებზე, ხო არა ეს რაღაც მონაცემები ცნობილი, იმიტომ რომ თუნდაც ઈમેલ მარკეტინგი შესაღებ მქონდა ბოლო პერიოდში რაღაც დისკუსია ერთ-ერთ ბიზნესთან ის ამბობდა რომ სახელწოდოში ბერმო ხო, საერთოდ არა აქვს ઈમેილი და ઈમેલ მარკეტინგი ან აქვს შექმნილი იმისთვის რომ რაღაც პლატფორმებზე დარეგისტრირდნენ, თუ თავიდან მეტას პროდუქტებიდან პირველ Facebook რაც იყო დარეგისტრირებული მე საშუალებით ხდებოდა ეხა ის ბოლო პერიოდში. ბატონო ვაა ნუ მოვითხოვთ თაჩელსა და საერთა აღჭერება მე და რამდად რამდად აქტიურია საქართველოს დღეს იმეილ მარკეტინგი ზოგადად და რამდენი ადამიანს აქვს სავარაუდოდ იმედი? ანუ ეგრეკონკრეტულად ზოგადად კომპანიები იყენენ საკუთარ ბაზებს. თვითონ პრობითად გვაქვს რაღაც ઈ-კომერციის შევაკროვოთ შემი რეგისტრირებულ მომხმარებლის ბაზა და ამ კონკრეტულ ბაზაზე ვაგზავნოთ შეთკომ customizable ანგ თუ რეკავავთ. ასევე დამატებით აქ ჩავეძიებდი რომ ert ertი კიდე კარგი რა შეგგროვოთ email-თა ერთად ნომრები იმისთვისა კარგი რომ შეგგაგოთ ციფრული პროდუქტი, რომელსაც გვაიპერ ბიზნეს メッセージები, რომელიც არის თავდამოებადი არ განსხვავდება სტანდარტული SMS <small> პლატფორმიდან, არის უბრალოდ თავდამოებადი ციფრული პროდუქტი, ნიშნავს იმას, რომ Viber-ში კომპანიის ბრენდულ სახelit მოგდით პირوبتეთ როგორც ტექსტური メッセージ ქარტულად, ასევე აყოლებთ ბანერსაც. და აყოლებს თქვენით call to action buttons ან კონკრეტული link-ს რომელიც მომხმარებელს გადადის კონკრეტულ საიტზე ან რა მათ ან დაგი redirec-ავს ამ კონკრეტულ საიტზე გადადის და უკვე მათ კონკრეტულ კმედებას უკვე შეიძლება ნახოთ trek-a-ro go რა შეიძლება იყო კონკრეტული sms-დან და რამდენი ჩვენება ქონდა, რამდენი გახსნა ქონდა, რამდენი კლიკი ქონდა, ასე რომ თავი დაបосდეს აი თერ, თქვენ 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 ვაიბერის რეკლამასთან დაკავშირებით რომ ამ ბოლო პერიოდში შესაძლებელი გახდა სახელმწიფოს რომ კომპანიებებმა თამიანთი სახელით გააგზანონ საგაური შეტყობინებები, რამაც ბევრი იყენებს ამას એમ და მე მხოლოდ ცირო შემთხვევაში კი ჯერჯერობით არ არის ფართო გამოყენება, ზერთად იყენებენ დიდი კომპანიები, რომელსაც უკვე აქვს საკუთარი დიდი ბაზა, დაუღერდ კონკრეტული რაღაცა აა, ამ მომსახურების აღება. აა და უფრო ვცდილობთ, რომ მე მე ადამიანს მივაწვდინოთ, მე კომპანიას, რადგან საერთოდ თვითონ ფისებია, კარგი პროექტია, პროდუქტია. ა ფაქტობრივად Viber-ს უფრო მეტი იყენებს საქართველოს შევიდრე, პირიქით WhatsApp-თან Telegram-ს. ა ფაქტობრივად ეგეთი ტიპის ხეგანა ვართ, რომ Viber-ს უფრო მეტი იყენებს, ვიდრე WhatsApp-თან Telegram-ში. შეიძლება მისად ა ფართოა მოთხოვნა Viber-ზე, და ამიტომ Viber-ს გარდა ეს message, business message-ების აქვს. this ble рекламас შეგეძლევა Viber აპლიკაციაში მარტო პირდაპირ დისპლეი реклаმას განვათავსოთ. აა გარდა კონკრეტული 메시ჯებისა და უფრო მრავალფერ მოქნილია ვიდრე პირობითად WhatsApp-ი ან Telegram-ი. აა და ეს პროდუქტი შეიძლება არ არის სათანადო საქართველოს შენ. აა მომხმარებელები ბევრი ყავს, მაგრამ თუნდაც ბიზნესის მხრიდან არ არის, პარტონ გამარჩენება. როგორ ფიქრობთ რატომ? აა პირველი ის რომ აა არისო შეგეძლოთ შეძლოთ ბიზნეს Viber message-ები დაგაზომული იყოს, ეს უფრო დახალი პროდუქტია Viber-ის და უчора ჯერობით ასე ვთქვათ პილოტ რეჟიმში გავუშვი და რამდენიმე კომპანიას ახლოთ დამატებით ვფიქრობ რომ მეორე ჩაერთვება სხვა ვისაც უკვე აქვს ამ უთარების მონაცემთა პაკეტი და შეუძლია მონაცემთა პაკეტთან მუშაობა და რაც ეხება დისפלეი რეკლამას დისפלეი რეკლამა უკვე აქტიურად გამოიყენება Viber-ის აპლიკაციებში э латчеба азербайджас მათ განსხვავებულიクセვა ხوارა აქვს რეკლამის მოხმარების თ თ აა დიდად განსხვავებული არ არისクセვის პატერნი ფაქტობრივად იგივეა ა უფრო ასე თქვათ უფრო მეტი ბიუჯეტი აქვს ვიდრე ჩვენ ჩინ ჩინს ბაზარს ნებისმიერ რაღაც აზერბაიჯანის მოხმარება და აზერბაიჯანის ბიზნეს კაცებს უფრო დიდია ვიდრე ქართული ბიზნესი და საქართველოს მოხმარება დიდად აღებით სამჯერ მეტი როგორ კონკრეტულად საერთო სტანდარტი რომელიც აქ ხარჯავს და ხარჯავს ისევე ასევე ასე ხარჯავს ვიღაცა ხარჯავს 300. დაახლოებით 31 ხარჯება აზერბაიჯანში ჩვენ კონკურენტულ ბაზარში ბაზარზე. თუმცა კონკურენტული მომხმარებლის ხარჯვის პატერნი დაახლოებით იგივეა საქართველოს შემთხვევაში. და ანუ იქაც ანალოგიური ანალოგიური ბანერები, კიკომოტული აქციების ბანერები, ფასების ასე ვთქვათ დემონストრირება ბრენდების ღირდა რო კონკურენტულ მარკეტინგ აქციებთანაც ერთად ანუ ertagiva სამხრემოკჩევა საქართველოს მოქალაქებს და აზერბაიჯანის მოქალაქებს და თითქმის ertagiva. კაცებს ფოლსკა მინდა მეტას პროდუქტების შესახებაც ვისა, უბრალოდ საქართველოსი განსხვავებით სხვა რეგიონებისა ફેйсბუქი ისევ აქტუალური რჩება. ამ რამდენად მარტივია დღეს Facebook-ით შემოქმედებით ბიზნესის რეკლამები გავაკეთო ისე რომ ბევრი ადამიანი მოვიხრო და შეიძლება საერთაღარ დამჭერდეს Google-ში ჩემი პოზიციონირება. კი, ძალიან მარტივია. მე თილოს რომ მაქსიმალურად იყოს მომხმარებელზე ორიენტირებული, ფაქტობრივად დაახბს ყველა სახის აპლიკაცია, როგორც მობილ აპლიკაცია, ასევე ვებ აპლიკაცია, რომ users მარტივად გაუმარტივოს ყველანაირად რეკლამის გაშვება. დამატებით ასე ასე შეიძლება რაც აქვს მეტაბრასგანაც ხედავ და რომ ჯერჯერობით ამერიკის ფაზარს აიქ, მაგრამ შეიძლება ჩვენამდეც მოვაცილოს, რომ კონკრეტულად პირوبتად iOS-ით ანუ Apple-დან თუ უშვოს პირდაპირ როგორც კონკრეტულად რეკლამის აპლიკაციიდანვე შეიძლება გააუწროს 30%-ით რეკლამის ღირებულება. ვინაიდან ა რაღაც დავაგკონდოთ Apps-სა და Facebook-ს, Meta-ს აი შეგება მშათ კონკრეტულად ამერიკის ბაზარზე შეჭერებით ეს რეგულაცია შევიდა რომ მეტას მხრიდან რომ თუ იუზერი უშვებს აიოუს აპლიკაციიდან რეკლამის ხელით ბუსტით ასე ვთქვათ 30%-ით გაუძირდება კონკრეტული რეკლამა ამიტომ თვითონ მეტამა უძოდებს იუზერებს რომ მაქსიმალურად ვებიდან გაუშვან ან უბრალოდ Facebook-ი გახსნას ვებ ვებში და ისე გაუშვას და არა აპლიკაციიდან დიდი იმეთ მხრო ჩვენთან არ მოახცერს ეს ჩვენთვის მარცხი ძალიან რთული იქნება ამიტომ ალბათ და პატარ-პატარა კლინიკა იქნება ეს სამრეცხაო თუ ბევრი სხვა რაღაც. არის კერები პროფესიონალ მეთოდებს გაშובის და მარკეტინგ გადადო. რა თქმა უნდა, რა თქმა არააქვთ ისეთი ტიპის შესაძლებობა, რომ ამისთვის დაიქირავონ კიდე ადამიანები, რომელთაც პროფესიონალები არიან ამ მიმართულებით და ამიტომ მობილური აპლიკაციით შემოხმე ამ თემის გაკეთებას. ბულუშე კითხვით მინდა თქვენს სამომავლო biznesს და კითხოთ უკვე საქართველოში და აზერბაიჯანში მუშაობთ. ის ოფცი어를 ესე დაიხართ რა არის თქვენს ამ მომალო მისნები აა მაქსიმალურად გuinta ამ წილისთვის ავითვის ავითვისოთ რასაც ეძახიან DAO ანუ digital out nah, of home ტიპის ბილბორდები ანუ ციფრული ბილბორდები გავხადოთ პროგრამატიკული შესdevkit როე უზრ შეიძლება ზოც ერთი ფანჯრის პრინციპით, ძო გაуშواس როგორც YouTube-ზე რეკლამა, როგორც საიტებზე და ასევე განათავსოს კონკრეტულ რაღაც ციფრულ პორტზე, აა ნებისმიერ კუჩაზე, აა საკუთარი რეკლამა. ანუ მე ეს ჩემი სახლიდან სამსახურიდან შევეცდები, რომ ყველაგან კუჩაშიც, აა საიტებზეც და YouTube-ზეც ერთად განათავსო რეკლამა და ეს მე დამეხმარება იმისთვის, რომ მოვიგო. როც მოიგო, ამასთანავე ციფრულად ექნება თითოეულ მეტრიკები ერთ პლატფორმაში შეხედოთ ყველა ფერს, რამდენი კონდატი კონკრეტულ საიზე შედაგები, ასე თქვა კონკრეტულ ლოკაციაზე, კონკრეტულ ბილბორდს ამდენი კონდო ჩვენება და შეადარებ და მიიღებთ ონლაინ განაცხადებების შეგროვების რეჟიმში. მე მინდა თქვენ წარმატებები გისურვოთ. ძალიან საინტერესო თემაზე საუბრობდით დღევანდო ჩვენს გადაცემაში, ეს იყო რეკლამა ონლაინ სივრცეში, Google-ის ოფიციალური რესელერი, Admix-ის Advertising-ის დირექტორი, აზერბაიჯანსა და საქართველოს ისრაკლი კავკაცია იყო ჩვენი სტუმარი. მე დღეს დაგემშვიდობებით ამ პატარა საინტერესო თემით და შემდეგ სამშობლოს გვხავ შეხვდებით ertmanets 13 საათიან საინფორმაციო გამოშვების დასრულების შემდეგ დროებით. დროებით. მადლობა. რადიო